ვიდეო მასალა რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა კარგად ასახავს კონფლიქტს რომელიც 26 მარტს ახალქალაქის ცენტრში მოხდა. ხუთწუთიანი ვიდეოს დასაწყისშივე კარგად ჩანს რომ ენზელ კოიანთან დაახლოებული პირები, დეპუტატის სახელთან და ხელსწორედ სამუელ პეტროსიანის კაფისკენ იშვერენ. ზუსტად იმ მომენტulit სადაც რამოდენიმე წუთი კონფლიქტი მოხდა. სათავე თვალო კამერის ჩანაწერი უტყუარი მკიცებულებაა იმისა რომ კონფლიქტი უეცრად ადაწყებულა და ეს ყველაფერი წინასწარ კარგად იყო დაგეგმილი. დაახლოებით 2 წუთის შემდეგ კოიანის სახთან გარსვაпис 4 მოხალახე უერთდება. იმ დროს როდესაც депутат მკოიანის გარემოცვა თავდასხმის გეგმებს ათანხმებს Петросяნის კუთვნილი ობიექტის მიმდებარე ტერიტორიაზე სიმშვიდე. ეზოს მიმართულებით გადაადგილდება მხოლოდ ერთი პირი, რომლის ენაც მალევე მიემართება დეპუტატ მკოიანის დაჯგუფების ერთი წევრი, რომელიც ჟესტებისა და ხმების агреსიული მოქმედებების მიხედვით დანარჩენებისგან დავალებას იღებს. ამავდროულად პეტროსიანის კუთვნილი ობიექტის წინ გაჩერებული მანქანიდან სამი პირი გადმოდის. ვიდეო მასალიდანაც კი გასაგებია, რომ თავარ მოქმედ პირებს შორის სატელეფონო საუბარი შეჭდ რომელიც გამოძიებისთვის რთული მოსაპოვებელი და გასარჩევი არ უნდა იყოს. რამდენიმე წამში მკოიანის გარემოცვის ყველა წვრი უკლებიუ გადაადგილდება სამუელ პეტროსიანის შენობისკენ. სწორედ ამ დროს იწყება ხელჩერტული კონფლიქტი. კოიანის ჯგუფის 15 წევრი ფიზიკურად უსწორდება სამ ადამიანს. ფიზიკური დაპირისპირება კაფის ეზოში გრძელდება, რასაც სათვალთვალო კამერა ვერ ხედავს. კადრებში ჩანს მხოლოდ ის როგორ მოუწოდებენ პეტროსიანს ახლობლებემ კოიანის დაჯგუფების წევრებს ტერიტორიის დატოვებისკენ, რასაც მკოიანის გარემოცვიდან არავინ ითვალისწინებს. კონფლიქტის საწყის ეტაპზე არა, თუმცა ადგილზე მალევე 15:31 წუთზე გამოჩნდა ორი კვეიტი პოლიციელი, რომლებიც მართველი გუნდის დეპუტატის დაჯგუფებას რეაქციის გარშე ჩაოვაres. მათი აგრესიული მოქმედებებისთვის ხელი არ შეუშლიათ და პირდაპირ სამუელ პეტროსიანის ახლობლებისკენ გაემართნენ. სამართალდამცველებმა კონფლიქტი გარკვევით ნაცვლად კაფე გოლდის კარზე კაკუნი დაიწყეს. უცნობია რატომ გაემართნენ პოლიციელები იქ, სადაც არაფერი ხდებოდა. პოლიციელების გამოჩენისთანვე კადრებში ჩნდება დეპუტატი ენზელმკოიანი, დაახლოებით ერთ წუთში კონფლიქტის ეპიცენტრი მოდის სამუელ პეტროსიანიც. ის უკანასკნელი ვითარების განმუხტავს, თუმცა მას პოლიცია აჩერებს. სამართალდამცველები კვლავ არ ინტერესტებიან მკოიანის გარემოცვის მოქმედებითა და გადაადგილების ტრაექტორიით, რომლებიც მომენტალურად ჯგუფურად იძვრიან პეტროსიანის მიმართულებით. სათავთთავო კამერის ჩანაწერებში ჩანს, როგორ გამოეყო ჯგუფს დეპუტატი ენზელმკოიანი რომელიც მიჯრიტ და თავისუფლად რამდენჯერმე ისვის პეტროსიანის მიმართველებით პოლიცია მკოიანც არც ამჯერადა ჩერებს უფრო მეტიც სამართალდამცობები ადგილს სირბილით ຕົვებენ 26 მარტს ახალქალაქის ცენტრში მომხდარი ინციდენტს დეტალურად ይხსენებენ თვითმხილველები პირები რომლებიც კონფლიქტის დაწყების წამიდან მის დასრულებამდე ადგილზე იმყოფებოდნენ ამბობენ რომ საწყისი პირველად სწორედ ენზელმკოიანის მხარემ გახსნა და დამნაშავეთ სწორედ ის არის. თვითმხილველების განცხადებით მათი მაჟორიტარი დეპუტატი სამუელ პეტროსიანს მისი და შვილების მოკვლით ემუქრებოდა. შესაბამისად თვითმხილველებისთვის გაუგებარია რატომ არის ამ დრომდე დაკავებული სამუელ პეტროსიანი და რატომ ინტერესდება სამართალდამცავი ორგანო ენზელმკოიანის ბრალეულობით. მე მუშაობდა სამსახურში, ყופნისას פאנჯიდან დავინახე რომ ჩומת ხალხი გროვდებოდა. ჩამოვედი, გარეთ გავედი და ვხედავ რომ პოლიციელები დგანან და ბევრი ხალხია. დავინახე რომ პეტროსიანი მანქანით მოვიდა და მკითხა რა მოხდაო. იმიტომ რომ იმ ადგილას მხოლოდ მე მუშაობდი. ამ დროს უკანა მხარეს მესმის გასროლის ხმა. როცა პეტროსიანი უკან მიbrunდა დაინახა ენზელ მაკოიან. მაკოიანს კი შვესკენ კონდა იარაღი მოშორილი. ერთხელ გვესროლა. ავიციე დაშიგნით შევარდი. ამასობაში ვხედავდი რომ კიდევ ისვრის. ამის შემდეგ აღარაფერი მენახავს. შევედი, გამოიცვალე და რომ გამოვედი უომრა ვიპოლიციელი იდგა. რა თქმა უნდა, კოიანმა ისროლა. მე პეტროსიანს ვიჭერდი და თან უკან ვიყურებოდი, ვხედავდი როგორ გვესროდა მკოიანი და ამ დროს მე გავიციე და ამცდა. ფიქრობდი, ვინ მეს მოხდება თქო, რომ გავიქეცი, იმისме რეორჯერ ისროლა. კამერებშიც შანს და ნაკვალევიც არის. მე იქ არ ვიცოდი რა ხდებოდა. გავიარე, მიუახლობდი, დაინტერესდი რა ხდებოდა. ნახე დაიწეს შხუბი. გაჩერეს მანქანა და ატყდა სროლა. შემდეგ პოლიცია მივიდა. დაიწეს სიტუაციის დაწყნარება. ჩემს მანქანას ესროლეს. ტყია უკანასავარძლს მოხტა. საავარძლზე რომ ვინ მომჭდარიყო აუცილებლად დაიგუპებოდა. სამუელ პედროსიანის სიმართლლაში დარწმუნებული არიან ადგილობრივები. ახალქალაქის მკვიდრები ამბობენ რომ მენზელ მკოიანი არერტ დანაშაულშია მხილებული და მის ბრალეულობა შეეჭიარებარებად. Адგილობრივები депутат მკოიანის საეჭო მოქმედებებზე გვიყობენ და ამბობენ რომ მართველი გუნდის წევრი ყელაფერზე წამსვლელი პიროვნება რომელიც ყველას და ყველაფერს უპირისპირდება რაც არ მოსწონს. იამაგუს გასაჩთო მე არა ვყოფილვარ შემოვის ადგილზე მაგრამ ბევრი თვითმხრელავისგან ვიცი რომ Enzo Mkoiani-ს ხალხი დაესხა თავს депутат სამუელ პეტროსიანს რომელიც მხოლოდ შვილთან ერთად იყო ისინი კი ბევრნი იყვნენ შემიძლია ვთქვა რომ სამუელ პეტროსიანს მაქსიმალ urat cheikava tavi arakcevda quradqebas magram rotsa shulis mimartulabit mukharaze gadavine soret amis shemdeg daiq'qo chqobi romeli mam ar dai tsav sakutarshvels imito ar daijires enzem koiani rom deputatie ada parveloba auqs magram tu simartleizde imebs is daijeba qopila aseve sva shemtkhovebits mearvar momstren tumtsa or khalakshi ambobero enzem koianis mkhridan p'irveli monatsileoba es ar aris Ну я сама так Мелт хават адგილზე არ ვყოფილო არ მაგრამ როგორც თვითხილელებისგან ვიცი ამბობენ რომ депутат სამუელ პეტროსიანსა და მის შილს თავს დაესხნენ ემუქრებოდნენ რომ მოკლავდნენ მათ ჩვენი მოქმედი დეპუტატი ენზელმ კოიანი ფითმ ხილველები ასი ამბობენ ჩვენ პატარა ქალაკი გვაქვს ამიტომ ყველა მიცის სიმართლე მაგრამ ეშინიათ იმიტომ რომ პატარა ქალაკია და ყველა ცდილობს ჩუმად იყოს თუმცა ყველა მკარგად ვიცი რა ხდება და ვინ რასაკეთებს ადგილობრივებს არ უნდათ ვინメს წინააღმდეგ rame თქوان მე მინდა ვთხოვო ხელისუფლების ჩვენ რომ დავუჯეროთ მათ უნდა მივიდეს ეს საქმე ბოლომდე და სამუელ პეტროსჯანი გამართლდეს ენზემ კოიანმა ჩემი მიწა უნებართოდ მიითვისა და ისე გათხარა არაფერი ვიცოდი და ამ ადგილზე ანზები ჩამარხა ყველა მიცის რომ ეს არის gareuli ამ საქმეში სამი წელია ეს მოხდა და უკან ვერ ვიბრუნებ მიწას არც პარლამენტი და არც არავინ ყურადღებას არ მაქცევს ამასთან ერთად Pensionere bianbu bin rom ak samartlianoba da qvelaperi kargad midis magram aravit ari samartalia kararsebobs me moks dokumenti rom esmi zanamdulad chemia pasportits moks da qvelaperi magram aravin maksavs quradqebas vistan onda mivide prezidentan saltsavide tu martlamushaobs enzel mkoiani ratomar mibrunebs chem skutnil mizas სამუელ პეტროსიანის თავდებში ადგილობრივი საკრებულოს არაერთი დეპუტატი უძგება თვითმმართველი ორგანოს წარმომადგენლებები ამუბენ რომ ისინი პატრიოტი ალიანსის წევრი სიმართლეში დარწმუნებულნი არიან საკრებულოს წევრები ამის დასტურად სამუელ პეტროსიანის პატრიოტულ თვითებას ასახელებენ და ამუბენ რომ მათთვის წარმოუდგენელია რომ ამ უკანასკნელს რაიმე კანონ დარღვევა ჩაედინა მე თოვ სამუელ პეტროსიანი გათავისუფლონ. იურისტი არ ვარ, მაგრამ როგორც პატრიოტ თალიანსის ფრაქციის თავჯდომარემ მებას მხარს უჭერ. ამ ინციდენტს არავინ ნაკებს. არც ერთი მხარე არ შეიძლება გათავისუფლებას პეტროსიანი გათავისუფლდეს. მე სამუელ პეტროსიანს ვიცნობ 89 წლიდან. თქვენ თუ მისი ბიография არ იცით, თქვენი პრობლემაა. მე მას ძალიან ახლოს ვიცნობ. რუცა ომი იყო უცეცად და საქართველოს შორის სამუელ პეტროსიანის საფრანგეთში იყო დასასვენებლად. არიცოდა ამბავი და როდესაც გაიგო თავის ქვეყნის დასაცავად უკან დაბრუნდა. მაშინ პოლიციაში მუშაობდა. აი ასეთი ადამიანია ის, ყოველთვის სამართლიანობის მხარეს არის. ყოველთვის სტილოპს მომხებს და ქართულებს შორის კარგი ურთიერთობა იყოს. ფულ ცდილობს, რომ საქართველოს ჩვენთან ერთად აყვავდეს. ის არ არის ერთადერთი გარჩევა, რომელშიც ენზელმ კოიანის გვარი ფიგურირებს. ქართული ოცნების მაღალჩინოსანი რომ მართველი პარტიის იმუნიტეტიც სარგებლობს, ამას მედიას ირცის არქივი ინახავს. მკოიანის გვარი არაერთხელ გაისმა იმ სისხლიანი გარჩევების დროს, რომელიც ახალ ქალაქში უახლოეს წარსულში მომხდარა. თუმცა სამართალდამცავი უצበባ დეპუტატის ბრალეულობით არც ერთხელ დაინტერესდა ეს კი კიდევ ერთხელ აღმოვებს იმ მოსაზრებას რომ კოიანი მართულ პარტიაში მყოფი მეგობრების დახმარებით მაღალი იმუნიტეტით სარგებლობს და არაფერი აშინებს დინოწვენის საკრებულოში ფიზიკური დაპირისპირება მოხდა რაიონის მაჟორიტარ დეპუტატს პოლიციაში უჩივიან. ენზელმკოიან საკრებულოს გამამდგარი თავმჯდომარე ცემაში ადანაშაულებს. დაზარალებულის მამის განცხადებით თავდასხმის დეპუტატი ენზელმკოიანი მისიც ზმარ და ზმიშვილი მონაწილეობდა. შეიარაღებული ბანდ ფორმირება, რომლის დახმარებითაც კოიანები გაуსწორდნენ ოპოზიციას, ასევე არაა გამონაკლისი. 26 მარტს შეიარაღებული გარჩევის საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხოლო პატრიოტი ალენის ის ძე, სამუელ პეტროსიანი დააკავა. ძალოვანი უწყება ენზელნკოიანის პიროვნებਿਤ საერთოდ არ დაინტერესებულა. ეს კი მაშინ, როდესაც ვიდეო მასალა არსებობს, რომელიც დეპუტატის ბრალეულობას პირდაპირ ასტურებს. ენზელნკოიანის დანაშაულის დაფარვა استილობს მის ინდობილ თავჯრული პირი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე. არ ერთი მკითხველების მიუხედავად, ირაკლი კობახიძე უდანაშაულობის პრეზუმციას არხოს. საგამოძიებო პროცესზე გავლენა სახთენს და ჯუტა ცდილობს საზოგადოების სიცრუეში შეყვანას.